რუსთავის მეტალურგიული ქარხანა დიდი ხნის პაუზის შემდეგ უნაკერომილების წარმოებას იწყებს. ქარხანა მილებს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად საკუთარი წარმოების ბრენდით გამოუშვებს. მეტალურგიის ხელმძღვანელობამ დღეს მხარის ქალაქისა და მაჟორიტარის ბიუროს პირველ პირებს უშუალოდ წარმოების პროცესი დაათვალიერებინა და ქარხანაში მიმდინარე პროცესების შესახებ ინფორმაცია მიეწოდა. ნახეთ ქრისტინა ასლამაძაშვილის სიუჟეტი. რუსთავის მეტალურგიულმა ქარხანამ სასამართლო დავების მოგების შემდეგ მილსაგლინავის საამქროს ამუშავება დაიწყო. ქარხანაში ამიერიდან უნაკერო მილების წარმოების პროცესი უწყვეტ რეჟიმში გაგრძელდება. მეტალურგიის ხელმძღვანელობის განცხადებით აღნიშნული მილები მაგისტრალური მილსადენების მშენებლობისა და ნავთობის ჭაბურღილების ექსპლუატაციისთვის იქნება განკუთვნილი. მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელი პირების თქმით, მილსაგლინავის საწარმოს ამუშავება რეგიონისა და ქვეყნის წარმოების პოტენციალს მნიშვნელოვნად გაზრდის. გავიტეთ შეკვეთების ეს უწყობს ზოგადად საწარმოს განვითარებას და რაც უფრო მეტი შეკვეთები ექნება გავიტეთის ამ ქარხანას ავტომატურად მუშახელიც გაიზრდება. ჩვენ ვიცით რომ ბოლო პერიოდში რაღაც გარკვეული პრობლემები ქონდა მეტალურგიის ქარხანას და მე შეიძლება სრულის სახით ვთქვა რომ ალბათ ექნება შესაძლებლობა იმისა რომ თავიანთი ის სტიკი რაც ქონდა ახლა იმის ნახევარს მაინც მიაღწევ იქეს შესაძლებელია რომ ის ძველი წარმოება რომელიც ახლა ძალიან სერიოზულ პროდუქციას უშვებს ამუშავდეს მოუტანოს ქვეყანას შედეგი რაბეთუ აღნიშნული პროდუქცია მოგეხსენებათ რომ გადის ექსპორტზე და ამის გარდა დაინერგოს ახალი პროდუქცია ახალი მიმართულებები ინვესტიციებისა და რესტრუქტურიზაციის პროგრამის ფარგლებში ქარხნის ხელმძღვანელობა საკუთარი წარმოების რეგიონულ და გლობალურ ბაზარზე გატანას გეგმავს. უნაკერო მილები ექსპორტზე ყაზახეთში, აზერბაიჯანში, ევროკავშირსა და ამერიკაში გავა. საშუალო ადიან პერსპექტივაში სამუშაო ადგილების გაზრდაც იგეგმება. დღეს ეს სასახარულ მოვლენა ის არის, რომ პირველად ქარხნის ისტორიაში დამოუკიდებლად შევძელით უნაციბურო უნაკერო მილების გაყიდვა და ავამუშავეთ ქარხანა, რომელიც ავამუშავეთ ის სამყარო, რომელიც დიდი ხანი იყო გაჩერებული. ეს არის პირველი ნაბიჯი დიდ გზაზე, რომელიც რუსთავის მეტალურგიულ ქარხანას დაუბრუნებს წინანდელ მასშტაბს. ამზადებს მილებს, რომლებიც იგზავნება მსოფლიოს ყველა მიმართულებით, ევროპაში, ამერიკაში, ყოფილი ესენგეს ქვეყნებში. ასევე შეიძლება ითქვას, რომ წარმოება მართალია დიდი არ გვაქვს, მაგრამ პერსპექტივა ძალიან სიმძლავრეები გვაქვს, ძალიან დიდი. შეიძლება მისაგინამა საანთრო დღესდღეობით დაამზადოს 5000 ტონამდე მილი. რუსთავის მეტალურგიული ქარხნის რამდენიმე საამქროს აქტივებს გარკვეული დროის მანძილზე სასამართლო დავების გამო გადაღაედო. მას შემდეგ რაც სასამართლომ რუსთავის ფოლადის გამომართლებელი განაჩენი გამოიტანა, ქარხანაში განვითარების სტრატეგიის შემუშავება დაიწყო.